Tbilisi sakalakos sasamartlom gaiziera bralebis mharis mierts ardgenili mtkitsebulebebi da damamsirebel da ara adamianul mopqorbashi kanonier kurdobashi kurduli samqaros tsevrobasa da kurduli samqaros mkhardacherashi braldebuli 5 piri damnashave tsno sasamartlo protsesze gamokleuli mtkitsebulebebi dadasturda rom 2021 tsels egret tsodebulma kanonierma kurdma da kurduli samqaros samma tsevma kurduli samqaros sakmianobis mkhardamcheri piris meshveobit or dazaralebuls araertkhel moutsqes kurduli garcheva კერძოდ სთხოვდნენ ფულადი თანხის უმოკლეს ვადაში გადაცემას. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ძალადობით ემუქრებოდნენ. ამავდროულად, ქურდული გარჩევისას კანონიერმა ქურდმა და ქურდული სამყაროს წევრმა ერთ-ერთ დაზარალებულს მისი დასჯის მიზნით თვით დაზიანების მიყენება აიწულეს. Прокуратурам ერთ პირს ბრალდება კანონიერი ქურდობის და დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის. მეორე ბრალდებულს ქურდული სამყაროს წევრობის და დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის, ხოლო სამ პირს ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტებზე წარუდგინა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ყველა ბრალდებული დამნაშავე ცნო და ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს საჯელის სახე და ზომად 10 წლით, ხოლო ქურდული სამყაროს სამ წევრს 8 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. რაც შეეხება კიდევ ერთ ბრალდებულს ქურდული სამყაროს წევრობაში ბრალდებულ პირს, სასამართლოს გადაწყვეტილებით მისი ქმედება დაკვალიფიცირდა ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის მუხლით და საჯელის სახით 4 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. დასაბუთებული სასამართლო განაჩენის მიღების შემდგომ ბრალდების მხარე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ზემოაღნიშნული მსჯავრდებულის ნაწილში თბილისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს.